11-ში არამიზნობრივი ზარის შესახებ დღეს საგანგებო მართვის სამსახურის დირექტორმა განცხადება გააკეთა. გიორგი ბიჭაშვილმა მოუწოდა ყველა მოზარდს თავი შეიკავონ ცხრუ შეტყობინებების მიწოდებისაგან, რადგან მსგავსი ქმედებები მისი განცხადებით ცენტრის მუშაობას აფერხებს. აღნიშნულ საკითხზე ყურადღების გამახვილება გიორგი ბიჭაშვილის თქმით, ორი დღის წინ მომხდარმა ინციდენტმა განაპირობა, როდესაც 14 წლის მოზარდმა 1 საათის განმავლობაში 50-მდე ადამიანს, სადაც ის შენობაში ბომბის სარწმუნოების შესახებ იუწყებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეძლო არაღნიშნული ზარის ინიციატორის ვინაობის დადგენა. არასრულწლოვანის ასაკიდან გამომდინარე შეუძლებელი გახდა მის მიმართ ადმინისტრაციული პასუხისგებლობის ზომის გამოყენება. ამიტომ 12-მა მომხდართან დაკავშირებით ინფორმაცია არასრულწლოვანის ოჯახს მიაწოდა და მას სიტყვიერი გაფრთხილება მისცა. 12-ში შემოვიდა ზარი, რომელმაც გვაუწყა რო ჩვენ დარბაზში იყო ბომბი, როგორც გამოძიებამ გვაუწყა, აღმოჩნდა რომ ეს იყო არასრულწლოვანი, ზარის ინიციატორი იყო არასრულწლოვანი, მოგვიწია ნახევარი დარბაზის დაცლა და რამაც თავის მხრივ გამოიწვია შეფერხება მუშაობის. 112 ეს არ არის სათამაშო ნომერი და ეს არ არის ის ნომერი, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში შეგიძლია რაიმე ინფორმაციის თუ არამიზნობრივად დარეკო და ამით გაერთო.